მოგწონს თმები როგორ შევიჭერი? არა, დიდად არ გიხდება. რას ქვია, არა, ეხა ვეღარ შევიცვლი, ტყულა შევიჭერი? რა გავაკეთო ეხა, გინდა რომ მოგატყუო, ტყუილი გითხრა, ეგეთი ურთიერთობა გინდა რომ გქონდეს? არა, რა თქმა უნდა არ მინდა რომ მომატყუო, მაგრამ რა, მაინც. ნუ არ გიხდება ეხა და რა გავაკეთო, ხო? ბეიბ, შენ ხო ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ? არა. ნიკა არის ჩემი საუკეთესო ძმაკაცი, შენ არა. ხო, კარგი, ხო. ხო, ნუ ეხა ნიკა არის დიდი ხანია ჩემი საუკეთესო ძმაკაცი და ეხა შენ რანაირად ხარ ჩემი საუკეთესო მეგობარი, ხო? ნუ არ გამოდის ეგრე. ხო არ მოგატყუებ. არ გამოდის ეგრე. არ ვარ მე ეგეთი ბიჭი. ბეიბ, ხო ბეიბ. ვინ არის მარიამი? მარიამი? რა მარიამი? მარიამი ვინაა ვაფშე? შენს ტელეფონში დავინახე რომ ვიღაც მარიამს წერდი და ვინ არის მარიამი? სახელია ეგ? არ ვიცი, პირველად გავიგე, არავის არ ვიცნობ, ცხოვრებაში არ შევხვდე ვარ მარიამს. არც კი ვიცოდი რომ სახელი იყო რა მარიამი. ვაფშე გიჟი ხარ შენ, რაღაცებს იგონებ, ხო? გაუბერე შენ. წარმოდგენაც კი არა ვაფშე. ასოთა წყობა მარიამი თუ ვაფშე რა ნიშნავდა, არც კი ვიცოდი რა დაო.